გამარჯობა. აპრილის ბოლოს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ვაშინგტონში საფრანგეთის და გერმანიის პირველი პირები მიიღო. ემანუელ მაკრონისა და ანგელა მერკელის ვიზიტები ემსახურებოდა როგორც ეკონომიკურ, ასევე პოლიტიკურ მიზნებს. მიუხედავად იმისა, რომ მაკრონის ვიზიტი ოფიციალურ სტატუსს ატარებდა, ხოლო ანგელა მერკელისა სამუშაო ვიზიტი იყო, მათი ყოფნის მიზეზები ამერიკის დედაქალაქში დიდწილად ერთმანეთს დაემთხვა. ევროკავშირსა და ამერიკას შორის ძირითად გადაუწყვეტელ საკითხად ირანთან ბირთვული იარაღის ხელშეკრულება რჩება. დონალდ ტრამპი 12 მაისისთვის გამოაცხადებს, თუ რას აპირებს ამერიკა ამ ხელშეკრულებასთან დაკავშირებით. თუ ევროკავშირი არ ან ვერ შესთავაზებს ვაშინგტონს მისაღებ იდეას, მაშინ ამერიკა გავა ამ ხელშეკრულებიდან. უთანხმოების მეორე თემა ამერიკის მხრიდან ფოლადისა და ალუმინის ექსპორტზე გადასახადების დაწესება. ევროკავშირი თხოვნით მიმართავს ტრამპს, რომ მან მორატორიუმი დააწესოს ამ საკითხზე. მაკრონისა და მერკელის ვიზიტების დროს ვერც ამ საკითხების გადაწყვეტა მოხერხდა. მერკელს და მაკრონს ტრამპი სხვადასხვაგვარად გაუმასპინძლდა. როგორც ამერიკის მასობრივი ინფორმაციის საშუალებებმა აღნიშნა, შედგა ორი ვიზიტი, მაგრამ შეხვედრები ერთმანეთისგან განსხვავდებოდა. მერკელთან შეხვედრა მხოლოდ 3 საათი გასტანა და მიიღება საკმაოდ ცივი იყო. ამერიკის პრეზიდენტმა და გერმანიის კანცლერმა ვერ დამალეს მათ შორის არსებული უთანხმოება. ტრამპი და მერკელი პირისპირ შეხვდნენ, მაგრამ ერთმანეთს თვალებში ვერ შეხედეს. ასე აღწერა მერკელის ვიზიტი ნიუ-იორკ ტაიმსმა. მერკელის ვიზიტისგან განსხვავებით, მაკრონის ვიზიტი მაღალ დონეზე წარიმართა და 3 დღე გაგრძელდა. ტრამპა საფრანგეთის პრეზიდენტს მოუწყო არნახულად თბილი დახვედრა. საფრანგეთის და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტების და მათი მეუღლეების პროტოკოლით გათვალისწინებული შეხვედრები სოციალური ქსელების და დანარჩენი მასმედიის კიდევ ერთი ჰიტი გახდა. მთელი მედია არჩევდა პრეზიდენტების მეუღლეების ჩაცმულობას, სადილის მენიუს და სხვა დეტალებს. მიუხედავად იმისა, რომ თავარ პოლიტიკურ საკითხებში ტრამპი და მაკრონი ვერ შეთანხმდნენ, ამ ორმა ვიზიტმა მაინც ბევრი რამ აჩვენა. პირველ რიგში გამოააშკარავა ტრამპის ნეგატიური განწყობა გერმანიის და კერძოდ ანგელა მერკელის მიმართ. საფრანგეთის პრეზიდენტი კი ტრამპის მეგობარი გახდა. პარიზმა სირიის დაბომბვის ოპერაციაში მონაწილეობით აჩვენა, რომ შეუძლია გაატაროს დამოუკიდებელი პოლიტიკა ბერლინის და ბრიუსელისგან განსხვავებით. ეს დიჩთაბიჭდილებას ახდენს ტრამპზე. მას უყვარს ძლიერი, ხისტი გადაწყვეტილებების მიმღები ლიდერები. ბარაკ ობამა საყვარელმა ლიდერმა, ანგელა მერკელმა კი ვერ გამონახა საერთო ენა ტრამპთან. ბოლო თვეებმა აჩვენა, რომ მაკრონსა და ანგელა მერკელს შორისაც არსებობს ერთგვარი უთანხმოება, რაც იმაში მდგომარეობს, რომ ისინი განსხვავებული აზრისანი არიან ევროკავშირის მართვის სტილის შესახებ. როგორც Fox News-თან ინტერვიუში ემანუელ მაკრონმა განაცხადა, ის დონალდ ტრამპის მსგავსად თავისუფალი მონადირეა. ჩვენ არ ვართ ტრადიციული პოლიტიკური სისტემის წარმონაქმნიო, განაცხადა მან. სწორედ ეს არატრადიციული პოლიტიკური ორიენტირება არის ამ ორი ლიდერის მეგობრობის საფუძველი. ამერიკაში ვიზიტის შემდეგ ემანუელ მაკრონს აქვს ყველა შანსი გახდეს ახალი ერთიანი ევროპის არაოფიციალური ლიდერი. მე ნუგზარ უხაძე ვარ, მომავალ შეხვედრამდე აქ საერთაშორისო პანორამაში.